თბილისი და თბილისელები უკვე თანდათანობით ისტორიას ბარდება და ისეთ სახეს იცვლის ჩვენი ქალაქი და ქალაქის მკვიდრი, რომ არაფერი საერთო არ აქვს იმ თბილისთან, რომელზედაც ჩვენ წარმოდგენა გვაქვს და რომელსაც ვიხსენებთ ხოლმე. თბილისი და თბილისელები ხანდახან შეგვახსენებდა ჩვენ ქალაქს, იმ სიყვარულს, რომელიც სუფევდა ამ ქალაქში. რა იყო ყველაზე დამახასიათებელი თბილისისათვის? ეს იყო რაიდული სული. რაღაც უშვენიერესი დამოკიდებულება ადამიანებს შორის. აღვადგინოთ ეს გადმოცემა, რომელიც აი ამ მიმოვალ მშვენიერებას აღბეჭდავს რაღაცნაირად. ჩემი ძველი თბილისი მენატრება. მე გარკვეული თაობას ვეკუთვნი გარკვეულს და მე ის თბილისი მახსოვს, პატარა თბილისი. ძალიან რუსთაველის გარშემო შემოკრებილი თბილისი, რუსთაველი იყო ცენტრი, თავისი თეატრებით, ოპერით, რუსთაველის პროსპექტით, სადაც ყოველ საღამოს შეხვდებოდი პოეტს, გამოჩენილ ადამიანს, მწერალს, სადაც ოპერის თეატრში სხვა ქვეყნის მშვენიერი მომღერლები მღეროდნენ, სადაც მეზობლობა აივნებით იყო, დიდი აივნების ქალაქი იყო, გრძელი აივნების ქალაქი თბილისი, სადაც პირველს რო იტყოდნენ ერთ ოჯახში, მეორე ოჯახიდან მეორე აივნა ბანი შეიძლება ეთქვათ და მეორე. აი მე ესეთი თბილისი მიყვარს. მაგრამ იცით რა არის, ეს არაფერს არ ნიშნავს. საქმე იმაში, ესეთ თბილისს ხედავ მე სიზმარშიც ახლა, მე ახალი ჩემი ბინა არ მინახავს სიზმარში, სულ ძველ ბინას ხედავ კიდე.